Rasagurvelia statistika ar aris ushaot ghevandel chuns temastan kavshershi, tumtsa chuns shegvaxsenebs, rom alkoholis mokhmareba da ararationaluri mokhmareba sheidzleba iqos erteti qolaze magali risk faktori, rodesats khvizlis dazianebebs saubrot, magram ghevandeli saubris temas tu daubrundebit, me minda imaqurebelta natsis upasukhot, romeltats khonat ასეთი უნივერსალურ პასუხს რომ ელოდებიან, რა უნდა გავაკეთოთ ღვიძლის დასაცავად. როდესაც ქალბატონმა ელზამ ახსნა, რატომ შეიძლება აღმოჩნდეს ღვიძლის სამიზნე ნებისმიერ შემთხვევაში, თუ რამ ხდება უსიამოვნება ორგანიზმში, ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ღვიძლს აქვს ერთი უცნაური თვისება და ამ შემთხვევაში მე როგორც ნუტრიციოლოგი ისე ვამბობ. Ჩვენ როგორ ვიკვებებით, ეს პირდაპირ აისახება ღვიძლის მდგომარეობაზე, მაგრამ აქ არის უკუკავშირი და ძალიან უცნაური, რაც სხვა ორგანოების შემთხვევაში ყოველთვის არ გვაქვს. როგორია ღვიძლის მდგომარეობა, ეს განსაზღვრავს ჩვენი ორგანიზმის ნაკვებობას, ანუ კვებით სტატუსს. Შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ეს ასია, იმიტომ რომ სწორედ იმ პროცესების დამსახურებით, რაც ქალბატონმა ელზამ ახსენა, რისი განეიტრალება შეუძლია მოცემულ მომენტში ღვიძლს, რისი წარმოქმნა შეუძლია მოცემულ მომენტში ღვიძლს, რისი სწორა წარმართვა შეუძლია ღვიძლს, ბევრად არის დამოკიდებული, მაგალითად, ლაბორატორიულად რო შეფასდება ადამიანის ნაკლებობა, იმიტომ რომ ცილის მაჩვენებელი როგორი იქნება, დამოკიდებულია ღვიძლზე. როგორი იქნება ჩვენი ჰემოგლობინის მაჩვენებელი, დამოკიდებულია ღვიძლზე, რამდენ უცნაურიც არ უნდა იყოს. როგორია ჩვენი ცხიმოვანი ცვლა, ქოლესტერინის ცვლა, დარღვეული გვაქვს, დამოკიდებულია ღვიძლზე. მოხდა გამოლექვა ზედმეტი ქოლესტერინის კენჭების სახით პირობითად, ესეც დამოკიდებულია ღვიძლზე და ბევრი სხვა რამ, ეხლა ეს შორს წაგვიყვანს. ამიტომ ჩვენ და გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ ჩვენ ვაზარალებთ ჩვენი არჩევანით ღვიძლს და მერე ღვიძლი აზარალებს ყველა დანარჩენ ორგანოს. თუ ჩვენ ამას გავითვალისწინებთ, მაშინ უნდა ისიც გავითვალისწინოთ, რომ საერთაშორისო გამოცდილების მქონე ინსტიტუციებმა და სპეციალურმა ჯგუფებმა, რომლებიც დარგში მუშაობენ, შეიმუშავეს რამდენიმე რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, ეს არ არის უნივერსალური წესი, რომელიც იცავს მეტნაკლებად ღვიძლს. ეს გახლავთ, დავიწყებ წყლით. იმიტომ რომ წყლის არარაციონალური მოხმარება ზოგადად ჩვენს ჯანმრთელობას არ წაადგება, მაგრამ ცალკეულმა კვლევებმა აჩვენა, რომ განსაკუთრებით ჭირდება ღვიძლის ჯანმრთელობას ჩვენ გავითვალისწინოთ წყლის მოხმარების ბალანსი და არასოდეს დავტოვოთ ორგანიზმი უწყლოდ ან არასაკმარისი წყლის გარეშე. ეს რაც შეეხება წყალს. მეორე საკითხი გახლავთ ორგანიზმის ფლორა. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ მიკრობიომზე, მაგალითად ნაწლავზე, როდესაც საუბრობთ, ვამბობთ დღეს უკვე და ჩვენი მაყურებელი შეჩვეული 10 წლის მანძილზე ჩვენ ვამბობთ ფრაზას ნაწლავი ჩვენი მეორე ტვინია. ეს ჩვენ არ გვითქვამს. ეს იმეცნიერებმა თქვეს, ვინც ამაზე იმუშავეს და ვინც თქვა, რომ საკითხავია 2 კილო ნახევარ მიკრობიომს ჩვენ ვატარებთ თუ ისინი გვაიძულებენ ვატაროთ და ასე შემდეგ. შესაბამისად, ნაწლავის ფლორის ჯანმრთელობა, ზოგადად ორგანიზმის ფლორის წონასწორობა განსაზღვრავს ანთებითი პროცესების რისკს, განსაზღვრავს ონკოლოგიური დაავადებების რისკს და არსებობს კვლევების, რომელიც ადასტურებს, რომ ღვიძლის სიმსივნური დაზიანებაც კი მიბმულია ნაწლავის ფლორის მდგომარეობასთან. ქალბატონმა ელზა, თქვენ დამეთანხმებით? აბსოლუტურად. ამიტომ ვაწესრიგებთ ფლორას. მე შემთხვევით არ მიჭირავს ახლა მაწონი, ეს არის ზოგადი პრინციპი. მე არ ვლაპარაკობ ცალკეულ დაავადებებზე, იქ რეკომენდაცია ექიმს ეკუთვნის უშუალოდ, ვინც მართავს პროცესს. მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ფლორის მოწესრიგებაზე, მე გახსენებთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ნატურალური პროდუქტებითაც კი ჩვენი ფლორა მოვიწესრიგოთ, მაშინ როდესაც გაცნობიერებულად ვაკეთებთ. დადგენილია, რომ ძალიან ბევრი ბოსტნეული შეიცავს ეგრეთ წოდებულ ანტიანთებით, ანტიკანცეროგენულ ნივთიერებებს, რომელიც ასევე ეფექტურია ღვიძლის შემთხვევაში. და ასეთი პროდუქტების რიცხვში გამოყოფილია ყვავილედებიანი პროდუქტები. აქ ჩვენ ყვავილოვანი კომპოსტო გვაქვს, ბროკოლი გვაქვს. ეს ლაპარაკია წონასწორობაში, როდესაც არის ღვიძლი და ვიცავთ, თუ ფუნქციები დარღვეულია, თუ იქ პრობლემებია. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის კონკრეტული ექიმის სამართავი. დადგენილია აგრეთვე ზოგიერთ პროდუქტში, მაგალითად ჭარხალში, ბეტაინის შემცველობა, განსაზღვრავს იმას, რომ ანთებითი პროცესები წესრიგდება, თუ სწორად არის კომბინირებული, მაგალითად მცენარეული ბოჭკო სხვა შემცველ წყაროებთან ერთად, მაშინ ეს არის ერთი მხრივ ნაწლავის გათავისუფლება, ორგანიზმის დაცვა, ცხიმოვანი ცვლის მოწესრიგებაც, მაგრამ ამავე დროს ძალიან კარგი დაცვა ღვიძლისათვის. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მაგალითად ლიკოპენზე, რომელიც არის გრეიპფრუტში, არის საზამთროში, პომიდორში და ასე შემდეგ,
შემდეგ ჩვენ არ შეგვიძლია ის ურჩიოთ ყველა ღვიძლის პათოლოგიის მქონე ადამიანს რომ დიახ ეს პროდუქტები ჩართეთ ყოველდღიურ რაციონში. ეს არის უნივერსალური წესი რომელიც ადასტურებს რომ ამ პროდუქტების გამოყენება ღვიძლს იცავს. ანუ ჩვენ ლაპარაკობთ ღვიძლის დაცვაზე ანთებითი პროცესებისგან, სიმსივნისგან და ასე შემდეგ. ანუ ღვიძლის ზოგად ჯანმრთელობაზე, მაგრამ თუ უკვე გაქვთ პრობლემა, მაშინ კვების პროდუქტები უნდა იყოს ამ პრობლემასთან შეხამებული. ასევე მაყურებელთა კითხვას პასუხობ, როდესაც ყავასა და ჩაიზეა ლაპარაკი. დიახ, მწვანე ჩაის არაერთი მტკიცებულებით და კვლევით არის დადასტურებული, რომ ანტიოქსიდანტებით, განსაკუთრებით მასში არის კატეხინების მაღალი შემცველობა, რომელიც ზოგადად თავისუფალი რადიკალებისაგან ყველა ორგანოს იცავს და აღმოჩნდა, რომ ძალიან იცავს ასევე ღვიძლს. მაგრამ აქ საჭიროა ზომიერება, იმიტომ რომ შედედების ფაქტორები, რომელიც ქალბატონმა ერთხელ ახსენა და რომელიც ღვიძლთან არის მიბმული, შეიძლება იყოს გასააზრებელი, როდესაც მაგალითად მწვანე ჩაიზე ლაპარაკობთ, იმიტომ რომ მასში დიდი რაოდენობით არის ისეთი ნივთიერებები, რომელიც თრომბოციტების, ანუ ფირფიტების შეწებებას, აგრეგაციას უწყობს ხელს და აგრეთვე დიდი რაოდენობით კავიტამინია, რომელიც ასევე სისხლის შესქელებას უფრო უწყობს ხელს და ამიტომ ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. ისევე როგორც ყავასთან დაკავშირებული კვლევები, ჩვენ არაერთი ასეთი კვლევა წაგვიკითხავს, ეს არ ნიშნავს, რომ ის არის უნივერსალურად მისაღები ყველასათვის და ზოგიერთი კვლევის შედეგში, სადაც სამი ჭიქა ყავაა მაგალითად რეკომენდებული, ასევე სხვა ჯგუფის მეცნიერების მიერ დადგენილია, რომ ცხოვრები უნდა იყოს ძალიან კარგად გაანგარიშებული და გათვლილი ყველა ადამიანის ღვიძლის ინდივიდუალურ შესაძლებლობასთან. თუმცა ძალიან თამამები ვერ ვიქნებით რაოდენობასთან, როდესაც ლაპარაკობთ ცხიმებზე. მაგრამ ხარისხობრივად თუ ჩვენ ლაპარაკობთ ბევრად გაუჯერებელ ცხიმებზე, ეს არის მაგალითად ზეითუნიზეთის შემთხვევაში და ყველა ანალოგიური ცხიმები. ეს გახლავთ მაგალითად ისეთი ცხიმი, როგორიც არის თხილეულში არსებული და ამ შემთხვევაში აი ნუშთან დაკავშირებით კვლევებიც კი არსებობს. ეს შეიძლება იყოს ანტიოქსიდანტების ისეთი წყარო, როგორიც გახლავთ კენკროვანი მცენარეები, ახლა სეზონია და მეიმედი მაქვს გამოიყენებს ამას მაყურებელი. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რეზვერატროლზე, რეალურად წითელი ყურძენი უნდა მქონდეს, მაგრამ პირობითად ახლა ყურძნის როლს ასრულებს ეს ჩვენი მინიშნების როლს ასრულებს ჩვენი მწვანე ყურძენი. რეალურად ჩვენ ლაპარაკობთ ისევ ანტიოქსიდანტებზე, ანტიდამჟანგავებზე, რომელიც დადგენილია, რომ იცავს ღვიძლს. და სწორედ ანტიოქსიდანტების მაღალი შემცველობა ზოგიერთი სახის სუნელ საკმაში ასევე დადგენილია, თუმცა ზომიერება პროფილაქტიკურადაც და მით უფრო მაშინ, როდესაც უკვე დაავადება დადგენილია, აუცილებელია. აუცილებლად უნდა გახსოვდეთ კარგი ცხიმები. კარგ ცხიმებში ჩვენ გულისხმობთ მაგალითად თევზის ცხიმი, რომელიც ცხოველური წარმოშობის არის, მცენარეული ცხიმიდან ტყის კარაქი, ანუ ავოკადო, განსხვავებით იმ პროდუქტებისაგან, რომელიც არის ჩვენს ყვითელ ზონაში. და ამ შემთხვევაში, თუ ჩვენ ლაპარაკობთ ჰიდროგენიზებულ, ანუ ხელოვნურად გამაგრებულ, გამყარებულ ცხიმებზე, რომელშიც არის აგრეთვე გარდა პროცესირების დროს წარმოქმნილი სხვადასხვა პროდუქტისა, აუცილებლად არის ტრანსცხიმები, რომელიც ღვიძლს არ უყვარს, ქალბატონ ზახომასია, ძალიან არ უყვარს. არ იცნობს, არ არის მისთვის ასე ვთქვათ ბუნებრივი პროდუქტი, ამიტომ ყოველთვის დააზიანებს ეს ღვიძლს, ისევე როგორც ჩვენთვის უცნობი შემადგენლობის კულინარიული ცხიმი ან ზედმეტად ცხიმიანი საკვები. მაგრამ სულ ცხიმს ერჩიან ხოლმე და ავიწყდებათ, რომ ტკბილი საკვები ასევე აზარალებს ღვიძლს, რომ ესეც ჭარბი ტკბილეული და ნახშირწყლები, რომელიც ადვილად შეითვისება, ასევე ცხიმის სახით გროვდება და იწვევს ცხიმოვნება, გაცხიმოვნებას ღვიძლში. არ უნდა დაგვავიწყდეს ალკოჰოლთან დაკავშირებით, ჩვენ უკვე ვთქვი, ყოველდღიურ რაციონში თუ ვიყენებთ ადვილად შეთვისებათ ნახშირწყლებს, დავაჯგუფოთ ის უხეშ პროდუქტებთან, იმისათვის რომ მაქსიმალურად გავანეიტრალოთ ან მინიმალურ დონეზე დავიყვანოთ ეს მაჩვენებელი.